იგნი ნესტან დარეჯანისა საყვარელთანა. ას საყვარელსა მიუწერს გულამოსწნილი მტირალი, მის მანვე ცრემლმან დაუფსის, ვის ედებოდა ვის ალი. დაწერა წიგნი მსმენელთა გულისა გასაგმირალი, ვარდი გააპის, გამოჩნდის მუნბროლი გამომჭვირვალი. ჰე ჩემო, ესე უსტარი, არს ჩემგან მონაღვაწები. ტანი კალმათ მაქვს, კალამი ნაღველთა მონაწები. მე გული შენი ქაღალდად, გულსავე ჩემსა ვაწები. გულო, შავგულო, დაბმულ ხარ, ნუ აეხსნები აცები. ხედავცა ჩემო, სოფელი რათა საქმეთა მქნელია. რაზომცა ნათობს სინათლე, ჩემთვის ეგრეთ საბნელია. ბრძენი იცნობენ, სწუნობენ, მით მათგან საწუნელია. უშენოდ ჩემი სიცოცხლე, ვახმე რა დიდი ძნელია. ხედავ ჩემო, ვით გაყვარნა სოფელმან და ჟამმან კრულმან, ვეღარ გნახე საყვარელი მხიარული მხიარულმან, ნეტარ რაქმნას უშენომან, გულმან შენგან დალახრულმან. გაგიცხადა დამალული გონებამან დაფარულმან. შენმა მზემა, აქანამდე შენ ცოცხალი არ მეგონე, ჩემი მეთქვა გარდასრულად, სიცოცხლე და ყოვლი ღონე. აც რა მესმა, შემოქმედი ვადიდე და ღმერთსა ვმონე, ჩემი ყველა აქანამდის ჭირი ხინსა შევაწონე. შენი სიცოცხლე მეყოფის ჩემად იმედად გულისა, გულისა ერთობს ყლულისა და ასრე დადაგულისად. მომიგონებდე, გახსოვდე მე შენთვის დაკარგული სად, მზი მზრდელი სიყვარულისა, მის ჩემგან დანერგულისად. სხვად ჩემო, ჩემი ამბავი ჩემგან არ მოგეწერების, ენა დაშურების, მოსმენით არ ვისგან დაიჯერების. ფატმან წამგვარა გრძნეულთა, ღმერთი მცა მას ეტერების. აც კულაქმნა იგი სოფელმან, რაცა მას შეეფერების. აც სოფელმან უარესი ჭირი ჭირსა მიმისართა, არ დასჯერდა ბედი ჩემი მათ პატიჟთა მრავალგვართა. კვლაცა მიმცა შესაპყრობლად, ქაჩთა ძნელად საუმართა. ბედმან გვიყო ყველა კაი ჩემო, რაცა დაგვემართა. ციხეს ვზი, ეზო მაღალსა, თვალნი ძლივ გარდასწვდებიან. გზა გვირაბითა შემოვა, მცველნი მუნზე დადგებიან. დღისით და ღამით მოყმენი ნობაცა არ დასცდებიან. მათთა შემმელთა დახოცენ, მართ ცეცხლად მოედებიან. ნუ თუ ესენი გეგონეს სხვათა მებრძოლთა წესითა, ნუცა მე მომკლავ ჭირითა, ამისგან უარესითა. შენ მკვდარსა გნახავ, დავიწვი ვითა აბედი კვესითა, მოგშორდი დამთმე გულითა, კლდისაცა უმაგრესითა. შენ საყვარელო, ნუ ჭმუნავ ჭმუნვითა ამისთანითა, ჩემის თქვა სხვათა მიხვდაო, იგი ალვისა ტანითა. არამ სიცოცხლე უშენოთ, ვარ აქამდისცა ნანითა, ან თავს საკლდეთა ჩავიქცევ, ანუ მოვიკლავ დანითა. შენმა მზემა უშენოსა არ ვის მართებს მთვარე შენი. შენმა მზემან არ ვის მიხვდეს მოცავიდან სამნი მზენი. აქათ თავსა გარდავიქცევ, ახლოს მახლვან დიდი კლდენი. სული ჩემი შეივედრე, ზეთით მომხვდნენ ნუ თუ ფრთენი. ღმერთსა შემვედრე, ნუ თუ კვა დამხსნა სოფლისა შრომასა, ცეცხლსა, წყალსა და მიწასა, ჰაერთა თანაძრომასა, მომცნეს ფრთენი და აღფრინდე, მივხვდე მან ჩემს სანდომასა, დღისით და ღამით ვხედვიდე მზისა ელვათა ქრთომასა. მზე უშენოდ ვერ იქნების, რადგან შენ ხარ მისი წილი, განაღამცა მასი ახელ, მისი ეტლი არ თუ წბილი, მუნა გნახო, მასვე გსახო, გამინათლო გური ჩრდილი, თუ სიცოცხლე მწარე მქონდა, სიკვდილი მცა მქონდა ტკბილი. მე სიკვდილი აღარ მინდი, შემოგვედრებ რადგან სულსა, მაგრა შენი სიყვარული ჩავიტანე, ჩამრჩა გულსა, მომეგონოს მოშორვება, მემატების წყლული წყლულსა. ნუცა მტირდა, ნუცა იგლოვ ჩემო, ჩემსა სიყვარულსა. წადი ინდოეთს მიმართე, არ გერა ჩემსა მშობელსა, მტერთაგან შეიწრებულსა, ყოლგნით ხელ აღუპრობელსა, გულსა ალხინე ჩემისა, მოშორვების სამთმობელსა. მომიგონებდი ტირალსა, შენთვის ცრემშეუშრობელსა. რაცა ვიჩივლე, ბედისა ჩემი საკმასა ჩივარად, ცანსა მართალი მართალი, გულისა გულსა მივარად, შენთვის მოვკვდები, გავხვდები ყორანთა დასაყივარად, ვირე ცოცხალ ვარ, გეყოფი სატირლად და სატკივარად. აჰა, ინიშნე ნიშანი შენეულისა რიგისა, გადმიკვეთია ალამი ჩემო ერთისა კიდისა, ესეღა დაგრჩეს სანაცვლოდ მის იმედისა დიდისა, რისხვით მოbrunდა ჩვენზე და ბორბალი ცისა შვიდისა. ესე წიგნი საყვარელსა მისსა თანამინაწერი, რა დაწერა, გარდაჰკვეთა მათ რიდეთა ერთი წვერი, თავმოხთილსა დაუშვენდა სისხო სიგრძეთ მათა ფერი, ალვისაგან სული მოჰქრის, ყორნის ფრთათათ მონაბე. იგი მონა წამოვიდა, გულანშაროს მომავალი, წამ ერთ მიხდა ფატმანისა, დღეი არა არ მრავალი. რა ავთანდილს გაუსრულდა საქმე მისი სასურველი, ხელ აღპყრობით ღმერთსა ჰმადლობს, ცნობა სრული, არამთვრალი. ფატმანს უთხრა, გამისრულდა ჟამად საქმე საწყადელი, დიდი შენი მოჭირვება ჩემგან არის გარდუხტელი, წავალ, დგომათ აღარ ამცალს, დრო მოსრულა შარშანდელი, ფიცხლავ ქაჯეთს მოვიყვანო, მათი მომსპობა მწყვედელი. ხათუნმა უთხრა, ჰე ლომო, ცეცხლი აწ უფრო ცხელდების, მოეშორვების ნათელსა, გული ამისთვის ბნელდების, ისწრაფე, ჩემი ნუ გაგვა, ხელი ეგრეთსა ხელდების, თუ ქაჯნი მოგესწრებიან, მუნ მისვლა გაგიძნელდების. ყმამან ფრიდონის მონანი უხმნა, მასთან ახლებულნი. უბრძანა: მკვდარნი აქამდის აწღავართ და ცოცხლებულნი, რაც აგვინდოდა მისითა სმენითა გაახლებულნი, ჩვენთა მტერთანი გიჩვენნე წყლულნი მით ვაგლახებულნი. მიდით და ფრიდონს უამბეთ, ამბავი არნაც ქაფავი, მე ვერ ავნახავ, ვის სწრაფი გზა ჩემი არს ნასწრაფავი, მან გაახაფოს ხმახაფი, კვლავ უფრო გასახაფავი, თქვენ მოგცე ლარი ყველაი მე, ჩემი ნაალაფავი. ჩემსა ზედა დიდი არის ვალი, თქვენგან დანადები. მადლსა სხვაებრ გადავიხდი, თუ ღაფრიდონს შევეყრები. აწ წაიღეთ ყველა კაი, მეკობრეთა წანაღები, ამის მეცსა ვერას მოგცემ. ვიცი, ამათ გეძუნწები. სახლი არ მახლავს, არ ძალ მაქვს გაცემა საბოძვარისა. მისცა მართ სავსე ხომალდი, რიცხვი ტურფათა ჯარისა, უბრძანა: წადით, წაიღეთ, გზა წავლეთ მისვე არისა, ფრიდონს მიართვით უსტარი ჩემგან, ძმად ნაფიცარისა.